Uno va a sacar por la vida. Sai la ra, ai, rogur moi buha. Rari e sa casa. Uche vetra do daitse. Povic se sahal gadatseba me unda gabersta. Mogesalvebit qelas. Es razdiloba. Su ragats nakhvari saati damagvianda, aruna dagetsadat. Khomitsit arabechi saakhatso investitsiebis mosazdad viqavi tsasuli, ai? Kom gaigoliya, sada chekva likauri khudi daikhureo. Es tkve gadatseba sachukrat, a. Ya, gavat. Rar gavaket. Bagati gulis mosagebat arabuli enats ki visstavli. Ai nakhet. Masael Khair, ayughal azdqa. Nok menenakum ta heya hara mina shop az Georgia. Ochak batan prezidento isa batan prezidento arabi investorebi khvar chabogiqvaliat. Investorebi jer vera, sabagiort bagari sakhatos achkari chabogitanet. Absoluturat qolam unda shevistavot arabuli tsekva da udarchvebi khla. Abis gareshe arabi investorebi sapsakhurshi ar migugeben. Sachukari studiashi, a? Ikreba ჩვენ ცენტრის მასშტაბებელია, ხომაგარი მასშტაბებელია. ჩემი არჩეულია. მოემზადოთ ახლა? დავდექით. უგნია, არაბია, ჰაბიბი, იალა! გაიწყო თამაში. კი, შეგეკითხოთ. პირველი შეკითხვა. ბატონო პრეზიდენტო. ხო. ოდესმე. ხო. ბოდრუმში. მასაჟის ქალს დავკმენი ხართ. მე? ბოდრუმში. მასაჟის ქალს? არასოდ. ესე იგი არა. რა თქმა უნდა არა ეხლა. ვნახოთ რას მეტყვის დეტექტორი. ეს პასუხი არის სიცრუე. დალა გამიგანდა, დალა გამიგანდა. თქვენ მოიგეთ 10000 ლარი. 10000 ლარი. მე არ შეკითხვა. ბატონო პრეზიდენტო. ხო. ოდესმე. ჰალს თუ ხითუ დაგიღეჭიათ. რას ლაპარაკობ შეპარდა იუდა შენ, ა? რეცო შავა. ეს არის პუტინის მორგი პროვოკაცია, ხა? წესკოვით რო ვერაფერი დაბაკლო, ეს თორია. ბატონო პრეზიდენტო, თქვენ უნდა მითხრათ, ან ხო, ან არა. რა თქმა უნდა არა ეხლა. თქვენი პასუხი მიღებულია. თავალოდო დეტექტორს. ეს პასუხი არის სიცრუე. ეგრეც იცოდი, ეგრეც იცოდი თქვენ უკვე 20000 ლარი გაგაკეთეთ. აა. ბატონო პრეზიდენტო,
ეხლა თამაში ცოტა უნდა გავართულოთ. ოჰ, გავართულებით. მესამე შეკითხვა და 100,000 ლარი, ანუ ჯექპოტი. აჰ, მიყარს ჯექპოტი, აჰ. მზადა ხართ? მე მოძი მზადა ვარ, ეს შედახარ არ ამზადა. არაფერი მიდი მიდი გაგცელე. მესამე შეკითხვა. აჰა. ბატონო პრეზიდენტო. 2010 წელს. აჰა. რომელ ადგილზე გავა? საქართველო ინვესტიციების მიხედვით. ეს ხო ძალიან მარტივი კითხვაა, დაფიქრებაც არ უნდა. 2010 წელს საქართველო ინვესტიციების მიხედვით აუცილებლად გავა პირველ ადგილზე. პირველზე? ხო, რა თქმა უნდა, ხა პირველ ადგილზე აბა ხა? აბა, რა დღეს გვეტყვის დეტექტორი? ეს არის მამალი ტყუი. არის! 100,000 თქვენია, ეს სტუდია თქვენია, ეს ქვეყანა თქვენია. ვაშა! გული მიგზობდა რომ რაღაც აუცილებლად გაიხარდებოდა. წუხელ ისეთი სიზმარი ნახე, ვიცოდი აუცილებლად აიხრებოდა. ზუხელ გამით მეძინა თუ არ მეძინა გამებზარა გულის პიცარი არ ხიმჯერა ისეთი რამ დამესიზმრა როგორ არ თქვა აბა მიხარი ხარი დარო მაგრაციოდეს მიტინგებზე ხალხი არ დადიოდეს მომისაგან აღარავინ ფიროდეს და ყველა ფიშა ფიშა ფიროდეს ფიროდეს აი დიდი და პატარა მიტინგი ჰეი არიფოს აღარა სოვარები აი სოსეიფი დილი და დილამდე კეიფი ლასტოპელო და გობიხარ ამის ჩემია სუში შავა ბაზარის კაც ამი არა ჩავი არა მაგარია სიზმარი კლიპში რომ ჯადოსნური ჯოხი ჰქონდა ბატონ გივის, ხომ არ დაგიკარგავთ? რას ამბობ, გურამ? გივი მაგ ჯოხით ინახავს ოჯახს. პოეტს აიქნევს და რასაც ინატრებს, ყველაფერი ჩდება. კარგი, რა ზურა, რას გვაშაყირებ? რას გაშაყირებთ? წეღარო ბატონი ჭოლას კლონი გაჩნდა. აი, რა გონიათ, ვისი დამსახურებაა? ხა, ვისი, ვისი? ვისი? აი ამ ჯოხის დამსახურება, აი. ეხა შენ წესიერად მოიქეცი, თორე ერთ ავიქნევ და გადაგაქცევ თია თუთვერიძეთ. აა, კუეშმაქს, კუეშმაქს. აგა, ნინაკა და ეს გადააქცე. კარგით, ეხლა გეყოფათ. მაგას ჯობია, რაც კონცერტს წადგება, ისეთი სასწაული მოახდინოს. სიამოვნებით. აბა, ეხა დავწყო ჩემი ჯადოსნური სიტყვები. ჯოხი ჯავახია შვილი ჯავახია ჯოხის შვილი ჯოხი ჯავახია შვილი ჯავახია ჯოხის შვილი